წარმატებებს გისურვებ. ეხლა მოვისმენთ ბლოგს, თუ უკვე რაღაცა პატარა მოთხრობა ქვია ალბათ. ამბავი, სახელი ქვია რამე და არ ქვი დაასათაურე? არა, ესე. ალბათ ავტობუსი და ანა. ხო, საზოგადოებრივი ტრანსპორტი ალბათ ესეთი არის, შინაარსი. ერთხელ ავტობუსში. ხო, აი უფრო ისეთია რა, უფრო ლიტერატურული სახელი. ერთხელ ავტობუსში. გემშვიდობებით აკო. გემშვიდობებით თქვენს. ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულდა. ეხლა კი თქვენ ნახავთ თაკოს ვლოგს, პატარა მოთხრობას ერთხელ ავტობუსში. ერთხელ ავტობუსში. მაიტა ერთი უფროსო ბილეთი ამიღეო. ბარათი გაუწოდა შუახნის კაცმა კონტროლიორს. ამან ჩემგვერდით გახარდა სალარო ცაგერა, დაადე და აიღეო. იმან შენ რო ამიღო არ გეკადრებაო? ამან ეგრა შუაშიაო, სალაროსაც წვდები და ხალხიც არ გიშლის ხელს, ხო და მოდი და აიღეო. შენ რაღაც მიკეთებ აქ რო დამდგარ ხარ იმასავითო. ეგო ჩემი მოვალეობა არ არისო და იმასავით შენ თვითონად გახარო. შენ ახლა ცოტა ასტაროჟნად იყავიო. შენ თვითონ მოიქეცის პაკოინა და არავინ არაფერს გეტყვისო. შენაო, ავტობუსით რა კი მგზავრობ, ქაჯი ხო არა გონივარო. კარგად გაიკითხე ვინა ვარო. აი ჩემ ფეხებს ვინც არ უნდა იყოვო. რას ქვია ქაჯიო, ვინც ავტობუსით მგზავრობთ, ქაჯები ვართო? გამოენთო ნიკაპზე პირბადე ჩამოწეული ქალი. შენ პირბადე აიწია ქალბატონო გირჩევნიაო კონტროლიორმა. შენი საქმე არ არის მე რას ავიწევ და რას ჩავიწევო პირბადე ჩამოწეულმა. ქალო სიტყვებს დაუკვირდიო, მუჯლუგუნი გაკრა გვერდიმჯდომმა ქმარმა. ქალი დაუკვირდა. დაწნადით, რა ყაყანი ატეხეთ ამ დილაუთენიაო, უკანა რიგებიდან გამოძახათ კაცმა. შენ შენაირები დააწყნარეო, წინა რიგებიდან შეეხმიანენ. ენა დაიმოკლე და პირი კარგად გამოირეცხე, სანამ ჩემნაირებს ახსენებო, უკანამ. რა სახსენებელი შენ ახარ შეუხსენებელოო, წინა. რა ამბავია ხალხო, სამსახურებში მივდივართ და დილიდან ნუ მოვიშლით ნერვებსო, უკანა რიგებმა. სამსახურში თორე ახლა მთავრობის ხტომას უშენოდ არიწყებენო, წინა რიგებმა. ჯერ იკითხე ვის ელაპარაკები და მერე იბლატავეო უკანამ. ზედო გეტყობა რაც ახარ შებიძინას მონაო, წინა. ვინ არის ბიზნეს მონა შეგარაწარო კაცო? არა ბიჭოს მიშას დაელოდე, გამოვა და მოგხედავსო. უკანა რიგებმა. ერთი სტალინი წამოახედაო შუარიგებმა. რა გაჩხუბებთ ხალხო, ქართველები არა ვართო? ჩემ მარცხნი მჯდომი კაცი ჩაერთო. ვინც ქართველი არა ვართ, იმას რა დაგვიწუნეო? ჩემ მარჯვნი მჯდომი გაეპასუხა. კარგ მთქმას კარგი გამგონე უნდაო მარცხენამ. რას მეშაირები შენზე ნაკლები ანდაზები კი არ ვიციო მარჯვენამ. შეაყარე კედელს ცერცვიო მარცხენამ. ვინც იძახის იძახის თავის თავზე იძახისო მარჯვენამ. ახთა კოჭი დახთა კოჭი თუ ეგრეაო მარცხენამ. აი ახლა სულ ყველა გაჩუმდით, თორე გავაჩერებ ავტობუსო მძღოლ სამოასხა. გააჩერებ რა ბაბუა შენისგან კი არ დაგრჩენია მიტრიალდე და რულცხელი მოკიდე თუ ძმახარო. მიტრიალდა და მოკიდა. გაჩერებაზე ჩახოული წყვილი ამოვიდა. ბიჭმა ჯერ ჩემ გვერდით ცარიელ ადგილს შეხედა, მერე მე. მერე ჩემ წინ მჯდომი ბიჭის გვერდით ცარიელ ადგილს, მერე იმ ბიჭს და აქ დაჯდებიო ჩემ გვერდით დაუდო ჩანთა. გოგო დაჯდა. ბიჭმა იმდენჯერ გააფრთხილა, იცოდეთ ჭკვიანად იყავიო, რომ იმ გოგოსთან ერთად მეც დაუქნია თავი. ბიჭი ჩავიდა, გოგომ ჩანთა გახსნა. ჯერ საყურეები ამოიღო და გაიკეთა, მერე თმები გაიშალა, მერე პომადა გადაისვა და სანამ პომადას შეინახავ და უკვე ბიჭმა დაურეკა აბასათხართო. გოგომ ზუსტი კოორდინატები მოახსენა. მე თავდებში დაუდექი. სასისკ შეჭამშვილო ხაჭაპურსა თუ მოხარშულ დედალასაო, ბებომ ჰკითხა 9-10 წლის ლოყებ ღაჟღაჟა შვილიშვილს და ჩანთა მოიმარჯვა. ბავშვმა დედალა არჩია. ავტობუსმა ნერწყვე გადაყლაბა. ჭიპამდე ჩახსნილ ნოტიო პერანგენმა და ალკოჰოლის სუნიანმა კაცმა ტელეფონში: ნუ გზარ, აბა რა ხდება, მოდივარ და დაიწყეთ საკეისრო? იმან ეტყობა უთხრა გადაიდო. ამან რას ქვია გადაიდო? აბა ახლა მე რა ვქნა, მაგისთვის მოდიოდი ნინო საკეისროზე, თავზე უნდა დავდგომოდიო. იმან არ ვიცი რა უთხრა, მაგრამ ამან ძალიან გულდა წყვეტილმა გათიშა. ახლა დამოსულმა ბიჭმა ბარათი ამოიღო და ძმურად ბილეთი ამიღეო კონტროლიორს გადააწოდა. ავტობუსმა გადაიხარხარა, ბიჭი შეცფა და ჩაიდო. საკეისრო გადადებულმა კაცმა ბარაჩადებულ ბიჭს შეშჩილა, საკეისროს გადადება ვინ გაიგონა? მაგისთვის მგავდგავდიოდი ვაკეში და ახლა იქ რა ვაკეთო? ბიჭმა არ ვიციო, კაცმა ნუ გზა რამაც არ იცისო. მოიტა ეგ ბარათი, აგიღე ბილეთო, დანებდა კონტროლიორი.
Bicma ჯერ სამსახურის საშუალი გაუწოდა. Მერე მართვის მოწმობა, მერე აიდი ბარათი, მერე სადაზღვო ბარათი, მერე სუპერმარკეტის დაგროვების ბარათი, მერე გასართობი ცენტრის ბარათი, მერე აფთიაქების მტრედი, გედი, ზღარბი, მაჩვი, ვაშლი, მარწყვი ბარათები. კონტროლიორმა არ გინდა ბილეთიო. Ჩემ პირდაპირ გოგომ ქალბატონო ჩანთა გაწუელ გაწიეთ მაწუხებსო. Ქალმა თუ გაწუხებს ტაქსითი არეო. Გოგომ თქვენი საქმე არა რითი ვივლიო. Ქალმა რა თაობა მოდისო. Gogom shen taws mikhedeo. Kalma vis ojakhshit shen shekhvalo. Gogom erti shevide da mere mevitsio. Kalma maksi gdzenit shen fekhebs shekhvalo. Ai ega tkveni Europa da Amerika. Uprosis pativis tsema amat agaritsian morideba da sirtskhvilio. Chantian khals gamoekomaga gverdit mjdomi. Egreao chantianma. Chven dros uprostan shetlikinebas vin gabedavdao taname gverdem. Vis unda gaebeda chven kulturats khonda moridebats da mozetsebatso. Amat marto enistelikiniciano, chantianma. Kedeltan unda miaqeno qvelao, tanamegverdem. Netam tsar ikneba, o chantianma. Ikneba, ikneba, male ikneba, tsminda mepem ukve brzanao, tanamegverdem. Venatsvale misakhelso, chantianma. Pirjvari gadaizeres da enatsvalnen. Tkvenao nakhalokit midikharto tseretlito gacherebida namosdakha katsma, zgols. Zgolma gamoqevida gaigebo. Gogo, mama coba rasa qvarelia, mankanis qidvaze momtsa qurtkheva, ori tseli vekhvoetsebodio. Ertma kalma gadaulaparaka meores. Au, ramagaria, mets ori tselia vekhvoetsebi da armadzlosso, meorem gadmoulaparaka pirvels. Etqoba jer vera khar tsmenashi dzlierio, pirvelma. Upali ar gamtsirausso meorem. Amin, amino, pirvelma. Tavari mama coba mar gaqvtsiros vegar vetebit avtobusebshio, ubileto bichma chailaparaka. Vaxa ca ești rogor ca de amideso, nu te opera în genma ca să mă oigmina. Cuela muțel de dau hedet. Zauri, Ahmet Alis Metrostan Arvarahla, dat hutmet uci pilarmonia stan viknebio, chantian macalma cea sa ha telepons. Pilarmonia stan chiar dat hutmet uci ise Ahmet Alis Metrostan viknebio, controlior mea cea e kirkila. Și în ghircionia bilete psmi hedo, calma. Bilete bi s-a rebat cu enimovaleoba, dar a ce mi-o controlior mea de dait, coi sau tavidan.